წინასაარჩევნოდ პოლიტიკურ პარტიებს თანაბარი პირობები უნდა ჰქონდეთ, ასეთი ამ მთავარი გზავნილი, რომელიც სტრასბურგში საქართველოზე გამართული დებატების დროს დაფიქსირდა. ევროპარლამენტში სხდომა ევროპის ლიბერალური პარტიის მიერ იყო ორგანიზებული. ბიძინა ივანიშვილისა და მისი პარტიისთვის დაკისრებული ჯარიმები, სატელიტური ანტენების დაყადაღება, ეგრეთ წოდებული მასთკერი, ეს იყო დებატების დროს განხილული თემები. ევროპარლამენტის დეპუტატებმა ყურადღება გაამახვილეს ოპოზიციის აქტივისტთა დაკავებებსა და მედიაზე ძოლაზეც. Дебатებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები, ასევე მართველი გუნდის წევრებიც დაესწრნენ. Როგორც ქართული ოცნების ლიდერები განმარტავენ, სხდომის დროს დაფიქსირდა ნეიტრალური პოზიციებიც, თუმცა ევროპარლამენტის წევრთა უმრავლესობამ აღნიშნა, რომ ის, რაც ახლა საქართველოს შეხდება, დაუშვებელია. Კონკრეტულად აღინიშნა ის, რომ კასპში დაკავებული ორი პირი 35 დღით და 45 დღით, ეს ყველამიცის ის ინციდენტი, ეს არის მიუღებელი მოვლენა წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც ასეთი სასჯელი ეძლევა კონკრეტულ მოქალაქეებს. ითქვა, რომ სატელიტური ანტენების დევნა, ეს არ არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. ითქვა, რომ დაუშვებელია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და შერჩევითი მართსაჯულება, რომლის ნიშნებსაც აშკარად ხედავენ ევროპის პარლამენტის წევრები. ითქვა ისიც, რომ ეს არ უნდა იყოს არჩევნები ძალოვან სისტემას, ანუ ადმინისტრაციულ რესურსსა და მეორე მხრივ ფინანსურ რესურს შორის. ევროპარლამენტმა მისცა სერიოზული მითითებები უკვე აღმასრულებელ სტრუქტურებს, რომ მონიტორინგი დაწესდეს ძალიან მკაცრი, როგორც მედიაზე, ისე ძალოვან სტრუქტურებზე.